ხელების ნაწილი უკვე იდენტიფიცირებულია, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროში არაფერს არ გვიდესტურებენ, ამ სტანდარტებიდან გამომდინარე ჩვენ მათ სახელებსა და გვარებს არ ვასახელებთ, თუმცა რაც შეეხება გუშინ ღამით მეტეხთან განვითარებულ მოვლენებს, როგორც ცნობილია, ზურა გოგოხია ერთ-ერთი მონაწილე, ერთ-ერთი აქტივისტი, რომელსაც თავს დაესხნენ გამოკითხვაზე უკვე არის გადაყვანილი, ხოლო ანდრია ხამაშურიძე 15 წლის მოზარდი და იგორ ნარმანი ამ დრომდე რჩებიან კლინიკაში, მათ დასჭირდათ თავზე ნაკერების დადება და მათ შორის ორივე მათგანს აღენიშნება ტვინის შერყევა. ისინი როგორც კი დატოვებენ კლინიკას ხადია გავესაუბრებით, თუმცა მანამდე გუშინ განვითარებულ დეტალებთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ როდესაც ეს თავდასხმა მოხდა, შემდგომ უკვე სავარაუდო თავდამსხმელებმა გადაინაცვლეს მეტეხთან არსებულ კაფეში. სწორედ იქ მიმდინარეობდა რამდენიმე საათის განმავლობაში საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენ რა თქმა უნდა იმ ადამიანებს, რომლებიც შემდგომ უკვე მოათავსეს პოლიციის ავტომობილებში, დაუსვით კითხვა თუ რატომ დაესხნენ თავს აქტივისტებს და იყო თუ არა ეს შეკვეთილი თავდასხმა სტუდენტებზე, რა თქმა უნდა არც ერთი მათგანი ჩვენს კითხვებს არ პასუხობდა, თუმცა კიდევ რამდენიმე საინტერესო დეტალი იყო ამ პროცესში, მათ შორის ერთ-ერთ მათგანს გამოსაცვლელი ტანსაცმელი მიუტანეს და მხოლოდ ამის შემდგომ დატოვა კაფის შიდა პერიმეტრი და საკუთარი ავტომობილით წავიდა, ის პოლიციას არ გადაუყვანია განყოფილებაში, რამაც დამატებითი კითხვები გააჩინა. ამ დრომდე ჩვენ ვეკონტაქტებით შინაგან საქმეთა სამინისტროს, ისინი არ გვაწვდიან ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი პირი არის იდენტიფიცირებული, დაკავებული ან გადაყვანილი, მხოლოდ იმას ამბობენ, რომ გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა მათ გავრცელებულ განცხადებაში მკაფიოდ იგრძნობა ის ხაზი და ის იდეა, რომ ისინი აი ამ აქტივისტებს, რომლებიც სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტები არიან, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებად მოიაზრებენ. საბოლოო ჯამში ჩვენ ველოდებით მათ პასუხებს და ველოდებით ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს გამოძიება. ეროდრინით დავართხა, ხო დამიჭი. ეს იყო ლაშულის სახე ქართული ოცნების პირდაპირ, იმიტომ რომ ხედავთ, როგორ ესხმოდა 3, 4, 5 ადამიანი ერთ ადამიანს, თავს იმიტომ იცოდნენ, რომ ეს საერთოდ ვერ გვაჯობებდნენ ვერანაირად და ასე ლაშულად შეეცადნენ ადამიანებზე თავდასხმას 5 კაცით, გაუტეხეს თავი ჩვენ მეგობრებს, იარაღების გამოიყენეს ბლაგვი და გასაკვირი არის ის, რომ ნიუტკიცებულება იქნებს კიდევ პოლიცია არაფერს არ უშვება ნიუტკიცებულებას, ყარაულობს. როგორც კი მოვედი, დავინახე ანდრია 15 წლის ბავშვი, რომელსაც სისხლის დიოდა და ვერ დგებოდა და წაწყვენილი ყავდა იქ და ვცდილობდით, რომ რაღაცნაირად სასტრაფო სანამ მოვიდო და დაგვემუშავებინა მისი ნაიარევები. მეორე ბავშვი უკვე გადაყვანილი იყო, რომელსაც ანალოგიურად სისხლის დიოდა და ვერ აჩერებდნენ და სასტრაფო კი ძალიან დიდი დროის შემდეგ მოვიდა. შემდგომ ეს ნიუტკიცება აი აქ რომელიც დევს, დავინახეთ, რომ აქ იყო და პოლიციელები არ ყარაულობდნენ და შეიძლება ნებისმიერ ადამიანს გამოევლო ან ჩამოეგდო ან ბავშვს ხელი მოეკიდა. უცებ ადამიანი მორბის რკინის ჯოხით და თავში ურტყავს მორიგ ჩვენ აქტივისტებს და ერთი 15 წლის ბიჭიც დაზარალდა. მაქედან მოყოლებული მე პირადად ვიდექი ამ ნიუტკიცებულებას ვიცავდი. ჩვენ ვისმენდით აქტივისტების განცხადებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დაიწყო დაპირისპირება, რაც შეეხება მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაიყვანა. ისინი ჩვენს არც ერთ კითხვას პასუხს არ სცემენ, თუმცა როგორც უკვე არაერთხელ აღვნიშნე, ისინი საეჭვოდ ტოვებდნენ ტერიტორიას, მათ შორის რამდენიმე პირი საკუთარი ავტომობილით გაერიდა ტერიტორიას, რაც შეეხება დანარჩენ დეტალებს ამ მომენტში ვაზუსტებთ დამატებით ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუმცა აქტივისტებს არ აქვთ ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული თავდასხმა, რომელიც პირდაპირ კავშირშია დღეს დაგეგმილ დიდ სახალხო შეკრებასთან. შენ გამოიცვალე? ახლა მოგიტანეს ტანსაცმელი. სტუდენტებზე რატო ძალადობდით? სახლში რატო გიშვებენ? თქვენ რატო არ ხართ დაკავებულები? პარტიული დავალება შეასრულეთ ქართული ოცნების თუ სახლში რატო გიშვებენ? ვინმეს დავალებას ასრულებთ? სტუდენტებზე თქვენი ძალადეთ? ვინ დაგავალათ? თქვენ დაესხით თავს ახალგაზრდებს? სტუდენტებს რატომ დაესხით თავს? შემოbrunდება თუ არა ეს საქმე იმ აქტივისტების საწინააღმდეგოდ, რომლებიც გუშინ მეტეხთან ემზადებოდნენ მშვიდობიანად და დემოკრატიულად ერთობლივი განცხადების გასაკეთებლად ჯერჯერობით უცნობია, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადება უკვე უჩენთ აქტივისტებს კითხვებს იმასთან დაკავშირებით, შესაძლებელია მათი განმარტებით, რომ ახლა ისრები სწორედ იმ ახალგაზრდებისაკენ გადმოიტანონ, რომლებიც მხოლოდ თავს იცავდნენ ამ პროცესში. ასევე საინტერესო ფაქტი და დეტალი არის ისიც, რომ ნიუტ მტკიცება, ანუ ის რკინა, რომელიც იგორ
არმანიას თავში ჩაარტყეს და აგრეთვე გაუსწორდნენ 15 წლის ანდრია ხამაშორიძეს. რამდენიმე საათის განმავლობაში იდო ადგილზე პოლიცია მას არ აქცევდა ყურადღებას და ისევ აქტივისტების დასაცავი გახდა ეს ნივთმტკიცებას. ამიტომ ახლა ჩვენ ვრჩებით კონტაქტსა და კავშირზე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. საინტერესოა როგორ მიმდინარეობს პროცესები. ასევე უნდა დაგვიდესტურონ თუ რამდენი ადამიანი არის დაკავებული და როგორ მიმდინარეობს გამოძიება.